BMG. გამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარებისთვის სახელმწიფოს მიერ 42,667,518 ლარი გამოიყო, აქედან 32,127,177 ლარი არჩევნების ჩატარებისთვის, ხოლო არჩევნებისთვის მოხელეთა გადამზადებისთვის 1,190,617 ლარია გათვალისწინებული. საარჩევნო სუბიექტების სატელევიზიო რეკლამის განთავსებისთვის კი ჯამში 2,111,674 მილიონი ლარი. შეგახსენებთ, ცესკოს წინასწარი მონაცემებით უბნების თითქმის 100% უკვე დათვლილია და ხმების 38.63% სახელისუფლებო პარტიის მიერ მხარდაჭერილმა კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა მიიღო, 37.74% კი გრიგოლ ვაშაძემ. გაქონებას ფლობენ საპრეზიდენტო კანდიდატები, რომლებმაც მეორე ტურში გადასვლა მოახერხეს. 2018 წლის იანვარში შევსებული დეკლარაციის მიხედვით ზურაბიშვილის საკუთრებაშია 60 კვადრატული მეტრი ბინა პარიზში, რომელიც ჯერ კიდევ 1999 წელს აქვს შეძენილი. ასევე ზურაბიშვილს ეკუთვნის თბილისში კუფტინის ქუჩაზე მდებარე მიწის ნაკვეთი და საცხოვრებელი სახლი, რაშიც 2006 წელს 160,000 დოლარი აქვს გადახდილი. პრეზიდენტობის კანდიდატს ყავს 17,000 დოლარიანი Hyundai-ის მარკის ავტომანქანა, რომელიც 2016 წელს იყიდა. გარდა ამისა, აღსანიშნავია, რომ სალომე ზურაბიშვილი ფლობს საქართველოს ბანკის 35 და თელიანის 1212 აქციას, რომელიც 2013 წელს დეკლარაციაში, როგორიცაა აღნიშნული, მემკვიდრეობით მიიღო. რაც შეეხება გრიგოლ ვაშაძეს, 2012 წელს შევსებული ფინანსური დეკლარაციის მიხედვით ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის სახელზე უძრავი ქონება არ რეგისტრირდება, მაგრამ მისი მეუღლის ნინო ანანიაშვილის საკუთრებაში 1000 კვადრატული მეტრის მიწის ფართი საცხოვრებელი სახლი, უფრო სწორად თბილისში, ნიკოლაძის ქუჩაზე, ასევე 140 კვადრატული მეტრის ფართის ბინა მოსკოვში და მიწის ნაკვეთი წინანდალში. ანანიაშვილის საკუთრებაში იყო 2012 წელს ორი მსუბუქი ავტომანქანა, ვაშაძის ოჯახი არ ფლობდა მაშინ ფასიან ქაღალდებს. წინ საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური გველის წინა საარჩევნო კამპანიის კიდევ ერთხელ გახურებამდე კი მოქმედი პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის 5წლიან მოღვაწეობას გადავხედოთ. ცხადია, ჩვენი ინტერესის საგანი მისი ეკონომიკური და ბიზნეს მიმართულებით აქტივობაა. სალომე მეცხვარეშვილი მუშაობდა დღეს მთელი დღის განმავლობაში თემაზე. იყო თუ არა აქტიური გიორგი მარგველაშვილი ეკონომიკური მიმართულებით, რა შეეძლო გაეკეთებინა, რა გააკეთა და რა ვერ შეძლო. ის იყო პირველი პრეზიდენტი, რომელსაც ახალ კონსტიტუციაზე მორგება მოუწია, მართავდა შეზღუდული უფლებამოსილებით, რომელიც 5 წელში კიდევ უფრო შეიკვეცა. და მაინც რა არგო მარგველაშვილმა ბიზნეს გარემოს. კამპანია მოითხოვე ქართული, ესაა თითქმის ერთადერთი ბიზნეს აქტივობა, რომელშიც პრეზიდენტი ეკონომიკური მიმართულებით დაფიქსირდა. კამპანიის მიზანს ქართული პროდუქციის პოპულარიზაცია წარმოადგენს. იყო ცალკეული, ასე ვთქვათ, ეკონომიკური შინაარსის მქონე გადაწყვეტილებები, რომლებზეც, ასე ვთქვათ, იგი წავიდა მთავრობასთან დაპირისპირებაში, ოპონირების რეჟიმში, მაგალითად იგივე ეროვნულ ბანკთან დაკავშირებული, მაგრამ ბოლომდე, როგორც წესი, ასე ვთქვათ, ეს პროცესი არ მიდიოდა ხოლმე და ყველა შესაძლო რესურსი, ჩემი აზრით, მან არ გამოიყენა. ბატონი გიორგი მარგველაშვილი. მარგველაშვილი არის პრეზიდენტი, რომელმაც საზოგადოებას თავი ვეტოებითაც დაამახსოვრა. შეზღუდული უფლებამოსილების პირობებში ეს მისი ერთ-ერთი ბერკეტი იყო პარლამენტის წინააღმდეგ, თუმცა მის ვეტოებში ცოტა იყო გადაწყვეტილება, რომელიც პირდაპირ თუ ირიბად ბიზნესსა და ეკონომიკას ეხებოდა. მათ შორის გამოირჩეოდა ფარული მოსმენების შესახებ კანონპროექტი, რომელზეც ბიზნესს პრეტენზიები ჰქონდა. მეორე მნიშვნელოვანი ვეტო იყო ეროვნული ბანკის შესახებ კანონი, რომელიც საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს ეროვნული ბანკიდან გამოყოფას ითვალისწინებდა. ერთ-ერთი ბოლო ვეტო კი მაუწყებლობის შესახებ საკანონმდებლო პაკეტზე იყო, რომელმაც ბიუჯეტიდან დაფინანსებულ საზოგადოებრივ მაუწყებელს სარეკლამო დრო გაუზარდა და კომერციულ არხებს კონკურენციაში ჩაუდგა. სამაგიეროდ მარგველაშვილმა ხელი მოაწერა საპოლიციო გამოსახლების აკრძალვის კანონს, რომელსაც საკმაოდ ბევრი მოწინააღმდეგე ჰყავდა, მათ შორის ბიზნეს წრეებში. არსებული გადაწყვეტილებების მიუხედავად ეკონომისტი ზვიად ხორგუაშვილი პრეზიდენტის აქტიურობით კმაყოფილი არ არის. ძალიან ბევრი მავნებლობა კანონპროექტი მიიღო ქართულმა ოცნებამ. ამასთან დაკავშირებით არა თუ დადებითი აზრი, არამედ ვეტოც კი არ გვინახავს, ხო, რაც პირდაპირ შედის მის პასუხისმგებლობაში, მაგალითად ეს დაწყებული საბანკო რეგულაციებით, სესხზე რეგულაციებით, დამთავრებული თუნდაც აი მიწების უცხოელებზე გაყიდვასთან დაკავშირებით. სულ რომ ეკონომიკა არ ესმოდეს ან არ აინტერესებდეს პრეზიდენტს, მას შეუძლია ირიბი გავლენა ამ პროცესებზე მოახდინოს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ გიორგი მარგველაშვილი აქტიურად იყენებდა მის ტრიბუნას უცხოეთში ვიზიტების დროს და ხშირად აწვდიდა პარტნიორებს ინფორმაციას საქართველოში არსებული საინვესტიციო გარემოს შესახებ. რამდენად აქტიური იყო მარგველაშვილი ბიზნესთან ურთიერთობისას და ზოგადად რა როლი უნდა ჰქონდეს პრეზიდენტს ეკონომიკურ აქტივობაში, ამაზე კერძო სექტორს საკუთარი მოსაზრება აქვს. გიორგიც იყო გარკვეულწილად ჩართული ბიზნესის ლობირების თემებში უცხოეთში, მაგრამ ეს გაცილებით უფრო დიდი დოზით უნდა იყოს ჩართულობა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ქვეყანას პირველი რა სჭირდება ეკონომიკის სამოწევა და ეკონომიკის განვითარება. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ხელისუფლების სხვადასხვა შტოები აქტიურად კომუნიცირებენ ბიზნესის წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ ბიზნესით წარმოება, ბიზნესის კეთება ეს არ არის ადვილი საქმე, შესაბამისად არის ბევრი შეიძლება წარმოიშვას ბევრი სხვადასხვა ტიპის პრობლემა. აქედან გამომდინარე, რაც უფრო ახლო კომუნიკაცია იქნება თუნდაც მომავალი პრეზიდენტის მხრიდან ბიზნესთან, ეს ძალიან კარგი იქნება. ჩვეულებრივ დამოუკიდებელ სამყაროში ბიზნეს არ ჭირდება არც პრეზიდენტი, არც სახელმწიფო სტრუქტურები, ჭირდება გამართული ბიზნეს გარემო, სამართლიანი გარემო და თუ რამე პრობლემებია, რა თქმა უნდა, დამოუკიდებელი სასამართლო. უნდა ითქვას ისიც, რომ სხვადასხვა პერიოდში აქტიურობდნენ პრეზიდენტის ეკონომიკური მრჩევლებიც გიორგი აბაშიშვილი და მაია მელიქიძე, თუმცა მოგვიანებით ეს თანამდებობა გაუქმდა და პრეზიდენტის აქტივობაც შენელდა. შეზღუდული უფლებამოსილების მქონე პრეზიდენტი პოსტს კიდევ უფრო შეკვეცილი უფლებებით მალე სხვას გადააბარებს. გაითვალისწინებს თუ არა მომავალი პრეზიდენტის სპეციალისტებისა და ბიზნესის რეკომენდაციებს, ამას მეორე ტური და მომდევნო 6 წელი აჩვენებს. დღის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. TBC ბანკის სამოთოყოლო საბჭოს თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძე ადასტურებს, რომ ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილთან ბიზნეს დავის პროცესში ქართული ოცნების თავმჯდომარე მილიარდერი ბიძინა ივანიშვილიც იყო ჩართული. BMG-ს მარტივ კითხვაზე, ვინ არის ბიძინა ივანიშვილი, რომ ის წყვეტდეს ბიზნეს დავებს ორ ბიზნეს სუბიექტს შორის, ხაზარაძემ შემდეგი პასუხი გასცა. პასუხი ძალიან მარტივია. მე იმ დროს, ესე ვთქვათ, როცა ეს მე მივესალმები, როცა ადამიანები დავის გადაწყვეტას ცდილობენ, მით უმეტეს ბიზნესმენებს შორის. თემა ის არის, რომ რახანაც დამიჩვდეს კითხვა, ვანოს უნდა და არასამართლიანად, ესე ვთქვათ, სიტყვას ვფიქრობ, რა სიტყვა ვიხმარო, წაეღლიტა TBC ბანკისთვის უსამართლოდ თანხა, ვიყავით სასამართლოში და ეს საკითხი მოგვარდა როგორც უნდა მოგვარებულიყო. სულ არის ეს ვთქვათ, მთელი. იცით რა, ჩვენ შევხვდით მისი შუამდგომლობით და იქ გაირგვა ყველაფერი, რომ აქვე იმასაც დავამატებ, რომ ესე ვთქვათ, ვანოს ყავდა ერთი მოსამართლე, რომელთანაც ყველა საქმე იკრიბებოდა, ასე ვთქვათ, საოცრად, ყველა საქმე, რომელიც მას ჰქონდა, ესე ვთქვათ, წამოწყებული სხვადასხვა ბიზნეს კომპანიებთან მიმართებაში, ყველაფერი რატომღაც ერთ მოსამართლესთან იკრიბებოდა. ეს თქვენ გაარკვიეთ რატო და როგორ. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ საბანკო რეგულაციების ამოქმედება ეკონომიკურ ზრდას 1%-ზე მეტად შეამცირებს, თუმცა დეპუტატის აზრით რეგულაციები ამ ეტაპზე აუცილებელი და საჭირო იყო. მისი თქმით, რეგულაციები, რომლებიც 1 ნოემბრიდან ამოქმედება, მკაცრია, თუმცა აუცილებელი. ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე კი იმედს გამოთქვამს, რომ საბოლოო რედაქციაში იქნება ოქროს შუალედი ნაპოვნი და რეგულაციებით არც ეკონომიკური ზრდა შემცირდება და ჭარბვალიანობის პრობლემაც გადაიჭრება. ზოგადად აღნიშნული რეგულაციების მთავარი მიზანი არის უპასუხოს იმ პრობლემას, რომელიც არის აღმავალი ტრენდითა, რომელიც უკავშირდება ჭარბვალიანობას. თუმცა არსებული რედაქცია აღნიშნული დებულებით არის საკმაოდ მკაცრი, რომელიც შეეხება ერთის მხრივ საფინანსო სექტორს, თუმცა მისი გავლენა იქნება აღნიშნული რედაქციით თუ იქნა მიღებული არა მხოლოდ საფინანსო სექტორზე, არამედ ბიზნესის სხვა მიმართულებებზე, რამაც საბოლოო ჯამში ის ადამიანები, ვინც სარგებლობს საფინანსო ინსტიტუტების რესურსით და ამით ქმნის გარკვეულ ბიზნეს აქტივობას, შეიძლება ეს ბიზნეს აქტივობა საკმაოდ შემცირდეს და ამან ასახვა პოვოს ეკონომიკურ ზრდაზე. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ აღნიშნული რეგულაცია კონსულტაციების პროცესში მიიღწევა ისეთი ოპტიმალური წერტილი, რომელიც ერთის მხრივ უპასუხებს იმ პრობლემას, რასაც გარკვეული ჯგუფთან მიმართებაში ჭარბვალიანობის პრობლემა ქვია და მთლიანობაში არ იქნება მნიშვნელოვანი ზეგავლენის მომხდენი სხვადასხვა ბიზნეს სექტორებზე, რომლებიც სარგებლობენ საფინანსო ინსტიტუტების რესურსით. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის მესამე მიმოხილვა დასრულდა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის თქმით, სტრუქტურული რეფორმების შედეგად საშუალოვადიან პერიოდში მოსალოდნელი ეკონომიკური ზრდის დაჩქარება. მისიის ხელმძღვანელის განცხადებით, სახელმწიფო რეფორმის გეგმის განუხრელი შესრულება უმნიშვნელოვანესია მაღალი და მეტად ინკლუზიური ზრდის მისაღწევად, როგორც მერსედეს ვერა მარტინმა მთავრობის მეთაურთან გამართული შეხვედრის შემდეგ აღნიშნა, პროგრამა მხარს უჭერს საქართველოს ხელისუფლების ამბიციურ გეგმებს და რეფორმებს. 2018 წლის 9 თვეში ბიუჯეტში სანქციებიდან 113,9 მილიონი ლარი შევიდა, რაც წინა წელთან შედარებით თითქმის 30 მილიონი ლარით გაზრდილი მაჩვენებელი. აქედან ყველაზე დიდი წილი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებზე მოდის. მაგალითად, სიპის კონკურენციის სააგენტოს მიერ გამოვლენილ სამართალდარღვევებზე დაწესებული სანქციების გამო ბიუჯეტში 2,5 მილიონი ლარი შევიდა. აღნიშნული სავარაუდოდ უკავშირდება სააგენტოს მიერ ნავთობკომპანიებისთვის დაწესებულ ჯარიმას. მიმდინარე წელს სააგენტომ კომპანიებისთვის დაწესებული 55 მილიონიანი ჯარიმა 3 მილიონამდე შეამცირა, რომლის გადახდაც ბიზნესმა უკვე დაიწყო. შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სფეროებში კი სამართალდარღვევებისთვის დაწესებული სანქციებიდან ბიუჯეტში 1,6 მილიონი ლარი შევიდა. მოქალაქეთა საბინაო უფლებების, საბინაო კომუნალური მეურნეობებისა და კეთილმოწყობის დარგში სამართალდარღვევებისთვის გადახდილმა თანხამ 650,827 ლარი შეადგინა. ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია, თუმცა ჩვენ მხოლოდ პირველ სამზე გავამახვილეთ ყურადღება. როგორც შესრულდა 2018 წლის ბიუჯეტის 9 თვის გეგმა, ფინანსთა სამინისტროს ხაზინის სამსახურის ინფორმაციით, 9 თვეში ბიუჯეტის შემოსავლების გეგმა 103,8%-ით შესრულდა, ხარჯების ნაწილი კი 92%-ით, ანუ მთავრობამ 9 თვეში 8 მილიარდ 272 მილიონი ლარი დახარჯა. წლის ბოლომდე დარჩენილ 2 თვეში კი ბიუჯეტიდან 3 მილიარდ ლარზე მეტი აქვს ხელისუფლებას დასახარჯი, თუმცა ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭაურიანმა ღიად განაცხადა, რომ რეალურად 3 მილიარდი ლარის დახარჯვა არ მოხდება, მაგრამ მიუხედავად ამისა ბიუჯეტი მაინც არ შეიცვლება, ვინაიდან პროექტები მაინც დაკორექტირდება. შეიცვლება თუ არა მთავრობის ხარჯვის პოლიტიკა მას შემდეგ, რაც საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური გადაწყდა, ამას ძალიან მალე დავინახავთ, მაგრამ იქამდე თელარა გელანტია შეგვიჯამებს ბიუჯეტის 9 თვის შესრულებას. თელარა, საღამომშვიდობის გისმენთ. საღამომშვიდობის ბექა, დიახ, უდაოდ ძალიან საინტერესოა მეორე ტურში მეტი ამომრჩევლის გულის მოსაგება, წავა თუ არა მთავრობა რისკზე და დახარჯავს თუ არა 3 მილიარდ ლარს დარჩენილ 60 დღეში, რასაც ბუნებრივია გავლენა ექნება ლარის კურსზეც. მოკლედ დაველოდოთ, რაც შეეხება 9 თვის ბიუჯეტის შესრულებას, როგორც უკვე აღნიშნე, ბიუჯეტში შემოსავლების მობილიზებას მთავრობა იმაზე კარგად ახერხებს, ვიდრე დაგეგმა წლის დასაწყისში, თუმცა შეიძლება პესიმისტურად დაგეგმეს, მაგრამ ფაქტია ჯამში შემოსავლების ნაწილში გეგმა თითქმის 104%-ით შესრულდა. ხარჯებში კი გეგმა ვერ შეასრულეს. ფაქტობრივად დაახლოებით 719 მილიონი ლარი ვერ დახარჯეს, არადა უნდა დაეხარჯათ სამ კვარტალში. თელარა, აქვე მაყურებელს უთხრათ, რომ ხარჯვითი ნაწილის გეგმის ვერათვისების ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი არის სწორედ ინფრასტრუქტურული პროექტები. ეს დაგვიდასტურა ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემაც და ფინანსთა მინისტრის მოადგილემაც. დიახ, ბექა, ასეა და აქვე მაყურებელს აქვე ისიც უთხრათ, რომ ხარჯვის გეგმა რომ ვერ შესრულდა, ეს მხოლოდ იმიტომ კი არაა პრობლემა, ან იმიტომ კი არ ვუსვამთ ხალხს, რომ უბრალოდ გეგმა ვერ შესრულდა და ეს ცუდი, არამედ ეს ნიშნავს იმას, რომ სადღაც ვერ აშენდა გზა, ხიდები ვერ დასაქმდნენ ადამიანები და ასე შემდეგ. თუ რატომ და რომელ ინფრასტრუქტურულ პროექტებშია პრობლემები, ამას საქმის კურსი სხვა დროსაც დაუბრუნდება. რაც შეეხება გადასახადების გეგმის შესრულებას, ანუ ბიუჯეტის შემოსავლების ძირითად ნაწილს სახეობების მიხედვით, როგორც გრაფიკაზეც ჩანს, ახლა ყველაზე მაღალი შესრულებაა იმპორტის გადასახადის ნაწილში, შემდეგ მოდის მოგების გადასახადი, რომლის გეგმა 9 თვეში 114%-ით შესრულდა და ბიუჯეტში 576 მილიონი ლარი შევიდა. დანარჩენი გადასახადების გეგმაც, როგორც ახლა მაყურებელი ხედავს ეკრანზე, გადაჭარბებითაა 9 თვეში. ანუ რომ შევაჯამოთ, ბიზნესიდან კარგად იღებს გადასახადებს მთავრობა, მაგრამ თავად ხარჯვა უჭირს. ასე გამოდის, თუმცა არა გამორიცხული, როგორც უკვე ვთქვი, ერთხელ პესიმისტურად დაგეგმა მთავრობამ და შესაბამისად გამოჩნდა, რომ კარგად სრულდება გეგმა. საერთო ჯამში ნორმალური სურათია ამ ნაწილში, რასაც ვერ ვიტყოდით, იგივე ვალდებულებების ნაწილში 9 თვეში მთავრობას 1,100 მილიონი ლარის ვალი უნდა აეღო, მაგრამ გეგმა მხოლოდ 73.7%-ით შესრულდა. აღსანიშნავია, რომ საშინაო ვალის გეგმა გადაჭარბებით შესრულდა საანგარიშო პერიოდში და დაახლოებით 244 მილიონი ლარი იყო ნაზარდი, თუმცა საგარეო ვალის გეგმა მხოლოდ 65.2%-ით შესრულდა, ანუ 870 მილიონი ლარის უცხოური კრედიტი უნდა ჩამორიცხულიყო 9 თვეში, მაგრამ ავითვისეთ მხოლოდ 567 მილიონი. საინტერესოა ისიც, რომ საგარეო ვალს თუ ჩავშლით, ვერ შესრულდა ბიუჯეტის მხარდამჭერი კრედიტების გეგმა და ასევე დაახლოებით 59% შესრულდა საინვესტიციო გრძელვადიანი შეღავათიანი კრედიტების გეგმაც. კერძოდ 645 მილიონი ლარი უნდა მიგვეღო 9 თვეში და მივიღეთ ფაქტობრივად 380 მილიონი. ვერ მივიღეთ საინვესტიციო კრედიტები და შესაბამისად ჩამორჩენა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, ხო? ლოგიკურად შედეგი ეს არის, მაგრამ რამდენადაც ვიცით დონორებისგან საინვესტიციო კრედიტებს მაშინ ვერ იღებს ქვეყანა, როცა პროექტი არ ასრულყოფილი ან სხვა მიზეზია მთავრობით გამოწვეული. და ბოლოს მოკლედ რომ შევეხოთ გრანტებსაც, რომელიც ბიუჯეტის შემოსავლის ერთ-ერთი ძირითადი წყაროა და მნიშვნელოვანის ჯამში 9 თვის გეგმა შესრულდა და 325 მილიონი ლარის გრანტი ჩამოირიცხა ქვეყანაში, ანუ გეგმა გადაჭარბებით შესრულდა. ასეთია მოკლედ ბიუჯეტის შესრულების 9 თვის მაჩვენებლები, რომ შევაჯამოთ გამოწვევა, როგორც ჩანს ხარჯვა და ასევე უცხოური კრედიტების დროულად მიღება. მადლობა, ეს იყო თელარა გელანტია. განვაგრძობთ გადაცემას. საქართველოს მაღალმთიან რეგიონებში ისევ დარჩა სოფლები, სადაც მხოლოდ თითო ოჯახი ცხოვრობს. ამჯერად საქმის კურსის კამერა სვანეთში ნაკრას ხეობაში ჩაირთო. სოფელს ქვია კიჩხულდაში. ამ მთიან დასახლებიდან ჩვენ შეგვიძლია გავიცნოთ ოჯახი, რომელსაც ფერმერული მეურნეობა აქვს და უნიკალურ სვანურ ყველს ამზადებს. ერთადერთი, რასაც ვალერი ვიბლიანი და მისი მეუღლე მარო ჯაჭვლიანი ითხოვენ, ეს სამანქანე გზა. დეტალებით დავით ჯალაღონია და გიორგი დუალი სვანეთიდან. ჩვენ ახლა ზღვის დონიდან 1600 მეტრ სიმაღლეზე ნაკრის თემის სოფელ კიჩხილდაში ამოვედით. ეს არის შემოდგომის სვანეთი მკაცრი ზამთრის მოლოდინში. აქ ერთადერთი გვარი ვიბლიანები შემორჩა, სოფელი პრაქტიკულად დაცლილია და ჩვენ ახლა ამოვედით, რომ გავიცნოთ ეს ოჯახი. გამარჯობათ, კეთილი იყოს თქვენი აქ მობრძანება. მობრძანდით, შემოდით. ვალერი ვიბლიანი აქ დაიბადა. მეხსიერების პირველ შრეებში ასეთი სურათია. ეზოკარს მშობლები და და-ძმები ავსებენ. სოფელში რამდენიმე კომლი ცხოვრობს, შემდეგ ნელ-ნელა მდელოებზე ნასახლარები ჩნდება. და ბოლოს ამ პეიზაჟთან ორნი რჩებიან. ვალერიმ და მარომ შვილები ბარში გაისტუმრეს. აქ კი სტუმრის გამოჩენას თვეობით ელოდებიან. ყოველთვის მოსულიყოთ ამ ღარიბ ოჯახში და ბედნიერი ფეხი მოგეტანოთ და ჩვენც ბედნიერი ხალხი ვართ და რას ელოდებით ჩვენგან? თქვენგან ველოდებით გუთბილ სიკეთეს. სიკეთეს სოფელში მარტო დარჩენილი ოჯახისთვის თავისი სახელი აქვს. არ ახსოვს ამ მთებში საკუთარი თავისა და ღმერთის გარდა სხვის იმედად ოდესმე ყოფილიყო. თუმცა ერთი კაცის მონდომება აქ გადასარჩენად საკმარისი აღარ არის. ჯერ ოქტომბერია, მაგრამ მალე დაზამთრდება. თოვლი არემარეს აავსებს და ამ ბილიკებზე ცხენიც ვეღარ ივლის. ამიტომ სიკეთის სახელით გზას ითხოვს და ამ გზავნილის საჭირო აუდიტორიასთან მიტანას, თორემ თავად წერილი პრემიერ-მინისტრის სახელზე უკვე დაწერა, თან არაერთი. წერილებში კი ჯერჯერობით მხოლოდ ადრესატების სახელები და თარიღები იცვლება, პრობლემა ისევ რჩება. წვალობ, ძალიან მძიმე მაშინ გვაქვს დატარებული ცხოვრება პირობებში. არაფერი დახმარება მთავრობისგან არ მოდის. თუ შევძლებთ, ჩვენიც ვაკეთებთ ყველაფერს. ახლა დიდი ისა გვაქვს დაწერილი განცხადება, რომ მიუმართავთ პრემიერ ახალ მინისტრს ჩვენი სოფლის ყველა ცხოვრები. თუ რამეს გახდება, შევეხვეწებით, რომ 2 კილომეტრი გზა ვერ მოგვიჭრა სახელმწიფომ ეს უბრალოდ მე მცხვენია მაგალითად და საქირავე ტრაქტორს ვეზებ, რომ ჩემი ხარჯები გავეღო და ეს მონაკვეთები მოუჭრო. საამისო მთავრობა არ არის მზად ალბათ, ერთი ოჯახის კუდის არ გაიღებს ალბათ თანხას. ასეთი განწყობის მიუხედავად არ იფიქროთ, რომ მეშვიდე ათწლეულის მიწურულს ამ კაცს სკეპტიციზმი შეეჩვია. პირიქით, უსასრულო ზამთრის დღეებში გამოსავალს ყოველთვის პოულობს. მერთმა დაგვიფაროთ, რა წამლებით ყველაფრით მომარაგებული ვართ, მაგრამ ხო უნდა იცოდეს სოფელმა ხან ტელეფონი დენი არ არის ხდება, 3-4 დღე ან კვირაობით არ არის დენი აზიანებს, მაშინ მე მაქვს ჩემი გამოთლილი თხილამურები, სვანური. მაჯიდები და მივდივარ ცენტრალურ სოფელ, აი ქვევით ლახამოლა რო ამ სოფელში. შევდივარ სოფელში უბრალოდ დაველაპარაკები და მოვბრუნდები და მოვდივარ სახლში. ჩემ ქალს უყვები, მშვიდობა ყველგან მეთქი. შინ დაბრუნებულს დიასახლისი ძირითადად ასეთ გარემოში ხვდება. ჭურჭელი ხელში აქვს და საქონელთან მიდის. წოლა მთავრდება, რძე იწურება და ამოდის ყველი, რომელიც საბოლოოდ დამუშავების არაერთ ეტაპს გადის და აღწევს ამ პროდუქტისთვის უმაღლეს ხელოვნებას. ეს არის სვანური ყველი ადგილობრივი დასახელებით ნარჩვ. ეს არის ძალიან საინტერესო ყველი, იმით რომ საერთოდ არ ფუჭდება. არავითარ შემთხვევაში ეს რომც გქონდეს 3-4 თვე არ გაფუჭდება ასე. ოღონდ როცა ხმარობ, მაშინ ყოველთვის უნდა დაიცვა ერთი რამ წესი. უნდა იყო თანაბარად ყველგან. ერთ ადგილას მარტო რომ ამოიღო ის არ შეიძლება. თანაბრად ისევ დაახურავ სახურავს და ისევ მთლად ამ სიმძიმის არა, მაგრამ ცოტა სიმძიმის ისევ უნდა დაატო ქვა ზევიდან. აქ ყველში მთლიანად ხდება, კარაქიც აქ რჩება ყველში და არის უძვირფასესი საჭმელი ყველი ეს. უძვირფასეს პროდუქტებს იშვიათად ამოსულ ტურისტებსაც თავაზობს. სახელდახელო წარწერით სახლის ფასადზე სტუმარი იგებს, რომ დარჩენა საიმედოა. საინტერესო აქ მხოლოდ ლანდშაფტი არაა. ოჯახმა ტრადიციები და რწმენა აქამდე ისე მოიტანა, როგორც წინაპრებისგან ისწავლა. Залай მათ ზიტაბილი ხტაკავანო ანკავნა მაძიუსი ჯერიმეოდიან შვიდბადონ ხიათი ნაშდებილანო ნაბნერილანო სკებდიზონ ზაბილი ხტაკავანო ჯერიმეოდიან. ოჯახის უფროსი სვანურ ენაზე წმინდა გიორგის სახელობის ამ პატარა ტაძარში ლოცულობს. მამა-პაპისგან გადმოცემით იცის, რომ ძეგლი მე-8 საუკუნით თარიღდება. ბარის სოფლებიდან სალოცავად აქ საეკლესიო დღესასწაულებზე ამოდიან. მათ დასახვედრად კი როგორც შეუძლია ტაძარს თავადაც ინახავს, თუმცა ამბობს, რომ ეს საკმარისი არ არის. ამას უნდა კიდო კირი, მეორე მესამე შემოვლა უნდა, მერე ახალი ყავარი უნდა გადაუხუროთ. აი აქედან ტრაპეზონის სალოცავი რაც არის, ეს გაზაფხულზე უნდა ახალი ავაშენოთ, ბლოკით უნდა ავაშენოთ და თუ ვინმე დაგვეხმარება, ამ ეკლესიის მადლით იქნება დალოცვილი. გაზაფხული გვიან მოვა და როდის ამას მხოლოდ კალენდარი არ იტყვის, რადგან კლიმატი მკაცრია. წინ ახალი წელი და რამდენიმე დღესასწაულია, როცა ტაძარს მხოლოდ ერთი სანთელი არ გაანათებს. ზარს კი ისევ თავად დარეკავს. ახლა სიუჟეტის ავტორი დავით ჯალაყონიაშია მოგვერთდება, რომელმაც შესაბამის სტრუქტურებთან მოიკითხა, იგეგმება თუ არა ამ სოფელში გზის გაყვანა. დავით, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობისა. პირველ რიგში ჩვენ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმართეთ, სადაც აგვიხსნეს, რომ სოფელ კიჩხულდაშისთან მისასვლელი გზის სამუშაოები მესტიის მუნიციპალიტეტის კომპეტენციის სფერო არ არის და შესაბამისად ამ მხრივ ცენტრალურ ხელისუფლებას არაფერი აქვს დაგეგმილი. ამ შემდეგ კი ჩვენ უკვე მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებელს კახა ჟორჟოლიას დაუკავშირდით. მისი განმარტებით ამ სოფელთან მისასვლელი გზის დაპროექტება 2019 წელს იგეგმება და ეს სამუშაოები 90,000 ლარი ჯდება, რასაც მესტიის მუნიციპალიტეტი და სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორის ადმინისტრაცია ერთობლივად დაფარავენ. რაც შეეხება უკვე გზის გაყვანას, კახა ჟორჟოლიანის ინფორმაციით ეს 5 მილიონ ლარამდე ჯდება, რისი საშუალებაც თავად ადგილობრივ თვითმმართველობას არ აქვს, ამიტომ საკითხი ღიად რჩება გზის დაპროექტების შემდეგ იქ სამუშაოებს, რომელი უწყება დაიწყებს. აღსანიშნავია, რომ ამ ეტაპზე სოფელში ერთი ოჯახი ცხოვრობს, თუმცა ზაფხულის პერიოდში იქ ნაკრას ხეობის სხვა ოჯახები ჩადიან და ასევე რამდენიმე ოჯახს საცხოვრებლად დაბრუნება სურს, რაც ამ რეგიონში ტურიზმის განვითარებისთვის ალბათ წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება, მაგრამ გზების გარეშე ტურისტებსაც და მოსახლეობასაც ცხოვრება გაუჭირდებათ. ბექა. მადლობა, ეს იყო დავით ჯალაღონია და გადაცემას ბოლოსკენ სვანეთიდან ნიუ-იორკში უნდა გადავინაცვლოთ. რა ტენდენციებია ნიუ-იორკის უძრავი ქონების ბაზარზე და რა ახდენს გავლენას მიმდინარე პროცესებზე. ამერიკის ხმა ნიუ-იორკის უმსხვილესი საბროკერო კომპანიების ქართულ წარმომადგენლებს ესაუბრა. ქართველი ბროკერები მანჰეტენზე უძრავი ქონების ყიდვა, გაყიდვა, გაქირავების თავისებურებებზე და საკუთარ გამოცდილებაზე საუბრობენ. ამერიკიდან სპეციალურად საქმის კურსის მაყურებლებისთვის საბა გუჯაბიძემ და ქართლოს შარაშეინძემ მიმუშავეს. Little Italy, Battery Park City, Soho, ასე გამოიყურება მანჰეტენზე ყველაზე მოთხოვნადი სამეზობლოების პირველი სამეული. ჩამოთვლის სამეზობლოებში ერთოთახიანი ბინის ქირის ფასი საშუალოდ 4000-დან 6000 დოლარამდე მერყეობს. მონაცემებს 2018 წლის პირველი მეოთხედის პერიოდში ჩატარებულ კვლევაზე დაყრდნობით ამერიკული გამოცემა Business Insider-ი აქვეყნებს. კვლევის მიხედვით შემცირებულია ორ და სამოთახიან ბინებზე ქირავნობის მოთხოვნა, თუმცა მოთხოვნა გაზრდილია ერთოთახიანი და სტუდიოს ტიპის ბინებზე. რაც შეეხება ყიდვა-გაყიდვას, ბიზნეს გამოცემის მონაცემებით 2018 წლის ზაფხულიდან ნიუ-იორკში საცხოვრებელი სახლების გაყიდვა 11%-ით არის შემცირებული. გამოცემა გაყიდვების შემცირების ერთ-ერთ შესაძლო მიზეზად ტაქსების, სახელმწიფო გადასახადების ახალ პოლიტიკას ასახელებს. ბიზნეს ინსაიდერი უძრავი ქონების ბაზარს სხვადასხვა საბროკერო კომპანიებთან თანამშრომლობით იკვლევს. ერთ-ერთი მათგანი დაგლას ელიმანია. დაგლას ელიმანი 1911 წელს დაარსა და დღეს ნიუ-იორკში უმსხვილესი საბროკერო კომპანიაა. კომპანია მხოლოდ ნიუ-იორკში 115 ოფისით ოპერირებს და 7000 ბროკერი ჰყავს. მათ შორის ერთ-ერთი ქართველი მამუკა ტარტარაშვილია. დაგლას ელემენტი არის ის კომპანია, რომელიც უკვე ნომერ პირველად შეგვიძლია წარმოვადგინოთ და უკვე მე ძებნას აღარ ვიწყებ, რომ სხვაგან მოხვდე და სხვა კომპანიამ ხელი მომიმართოს, რომ უფრო მაღლა და მაღლა საფეხურზე ავიდე. დღესდღეობით გაყიდვასაც შეეხება, ყიდვა-გაყიდვას, ეს არის მყიდველის მარკეტი, ბაერის მარკეტი არის ეხლა, იმიტომ რომ ფასები დაეცა და რაც შეიძლება ქირას ზაფხული არის busiest time-ი. აქ ცდილობენ, რომ შემოსავლის 30%, 25% ქირაში წავიდეს. მამუკა ტარტარაშვილი ქართული სამშენებლო და უძრავი ქონების ბიზნესზეც საუბრობს და ბაზარზე მიმდინარე მოვლენების გათვალისწინებით გარკვეულ რისკებს ხედავს. მე როგორც ვიცი, ეს ბოლო 3, 4, 5 წელი არის მშენებლობის ბუმია. ადრე რამოდენიმე წლის წინ ესპანეთში მოხდა, რომ ვერავინ ვეღარ ყიდულობდა ვერანაირ ბინას და თითქოს ამოყირავდა რა, იქ ბაბალი გასხდა. საქართველოშიც მე ვფიქრობ ეგ მოხდება და მაგ შემთხვევაში შეიძლება თუ ეგ დაეცა და თუ ხალხი ვერ იქირავებს და ვიღაცამ უნდა შეისყიდოს, ვთქვათ, ან იაფად, ან ბანკმა შეიძლება შეისყიდოს, ან ბანკის სხვამ, შეიძლება უკვე ლენდლორდები, რასაც ქვია, საქართველოშიც გამოჩნდნენ. საკუთარ გამოცდილებაზე გვესაუბრა ნიუ-იორკში მოღვაწე კიდევ ერთი ქართველი ბროკერი, ლანა თარაშვილი. Real estate-ში ვარ უკვე 3 წელია და ძალიან მომწონს ეს პროფესია. ეს არის ჩემი ერთ-ერთი პროფესია. და ამ პროფესიით დავინტერესდი, როდესაც ჩემმა კლასელმა კოლეჯში შემომთავაზა, რომ why don't you try, რატომ არ ცდი შენ თავს real estate-ში და ეს იყო ის მომენტი, ოკეი, რატომაც არა. და აქედან დაიწყო ყველაფერი, ავიღე ლაისენსი, დავდიოდი კურსებზე, შემდეგ ავიღე ლაისენსი და ვსადე ჩემი თავი და სხვათა შორის ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. მანაზღაურება საშუალო არის ერთი თვის რენტი და შეიძლება იყოს მაქსიმუმი 15% წლიური გადასახდელიდან, რომელიც არის დაახლოებით ორი თვის rent. ბიზნეს ინსაიდერის მონაცემებით მანჰეტენზე ცხოვრება საშუალოდ ორჯერ უფრო ძვირია, ვიდრე დანარჩენ ამერიკაში. საბა გუჯაბიძე, ქართლ შარაშაინძე, ნიუ-იორკი, ამერიკის ხმა. ყოველ შეხვდებით ერთმანეთს, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.